დაიბადე ახალციხეში 1980 წელს. ხო. 65 წელს დაიწყე ძალოსნობა შევარდიში. 71 წელს უკვე როცა გადავედი დიდებში, ეს პირველი ჩემი მიღწევა იყო კახეთში, როცა მოვიპოვე დიდებში უკვე საქართველოს ჩემპიონების წოდება. Და დავიმსახურე სპორტის ოსტატობის წოდება. Активурат, если ги 16 წლიდან უკვე სპორტში მოღვაწეობ და ახლა საერთოდ სპორტს ხომ მძღავნელობ. ჩემი რეკორდი ახალციხის რეკორდი ჯერ არ არის მოხსნილი, 150 კილომ მაქვს აკრული და ჩემ წონაში 67 კილო ნახევარი იყო მაშინ წონის კატეგორიები, ამ წონაში ჯერ ეს რეკორდი ისევ ყარად დგას და არ ვიცი როდის მოხსნიან ამ რეკორდს. ძალიან მესიამოვნება, რომ ვიღაც ისეთი გამოჩნდება, ისეთი ადამიანი, რომელიც ნამდვილად დაძლევს ამ ჩემ რეკორდს და უფრო მეტიც, რომ გავა საერთაშორისო ტურნირებზე და საერთაშორისო ტურნირები ჩემპიონები მიყოლება. ყველა ბავშვი უნდა ჩაება სპორტში. ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რომ მოუწყვიტოთ ქუჩას ბავშვები, ჩავობათ ისე სპორტის სახეობებში, რომელიც თვითონ უყვართ.